Professor Juristi, Atasras, Otmuzder, Cels Dabadebul, Levan Gogichaishvili, Oriatas Excels, Muzrauba Tanasorobis Institute, Chicatevrianda, Tairakli, Akabazestan, Tat Heli Suplevisina, Ardek, Acti Urisa Protesto Axie Bidaitzo. Შემდეგი იყო მოძრაობა 7 ნოემბერი, საქართველოს დემოკრატიის ინსტიტუტი. ყველა ამ ორგანიზაციის სახელით ლევან გოგიჩაიშვილი და მისი თანამოაზრეები სააკაშვილის მთავრობის სისხლის სამართლებრივ პოლიტიკას უპირისპირდებოდნენ. Ამ ქვეყანაში ნომერ 1 პრობლემა ეს არის სასამართლოს არარსებობა, სასამართლოს არაობიექტურობა და სასამართლოს დამორჩილება პროკურატურისადმი. Levan Gogichaishvili, Sandro Girguliani, Sakmeze, Kartuli, Sasamartlos, Ganachin, Saprotestebda, Gogichaishvili, da Misi Megobrebi, Sasamartlos, Shinagan Sakmeta, Sam Ministros, Magal Chinos Nebis, Tamati Tanam Zrahuelebi, Satana do Dajisk and Mozo de Bnen. Gogichaishvili's organized region of Chicasuliti Axia Bitsi Marteboda, ახალგაზრდები ყველგან იყვნენ, სადაც მათი ყოფნა ხელისუფლებას ნერვებს უშლიდა. ისინი აპროტესტებდნენ პოლიციელების გადამეტებულ ძალას, სასამართლოს და მედიის დამოუკიდებლობის შეზღუდვას. Სამწუხაროდ უკვე ტრადიციად იქცა საქართველოში პატრულის მიერ ადამიანების, ახალგაზრდა ადამიანების ქუჩაში დახვრეტა. აპროტესტებდნენ საზოგადოებრივი მაუწყებლის საინფორმაციო პოლიტიკას და ტელეკომპანია იმედის პატარკაციშვილის ოჯახისთვის წართმევას. Gogichaishvili's idea იყო ბევრი ორგანიზაციისთვის ბორკილების დადება. აი ესე დღეში არის დღეს ტელეკომპანია იმედი, აი. აი ესე ყავს მარაძიო მერაბიშვილს დაპატიმრებული, როგორც ისევე ბევრი ძალიან ბევრი უდანაშაულო ადამიანი. მიშავარდები, მალე გადავარდები. 2009 წლის გაზაფხულიდან ახალგაზრდებმა პროტესტის ორიგინალურ ფორმას მიმართეს. ისინი იკრიბებოდნენ იქ, სადაც მიხეილ სააკაშვილი ვახშმობდა. მიშა, ვიცი იპარები, გეშინია, შეიხარ გაპარვაში. გაიგეცი, მიშა, გაიგეცი. თანამოაზრეები იხსენებენ, რომ ეს იდეა ლევან გოგიჩაიშვილისგან მოდიოდა. Საზოგადოებას ალბათ კარგად ახსოვს იაპონურ რესტორანთან მოწყობილი მიტინგი. სააკაშვილი გლიცერინის წვეთებით რო ცნემლები ჩამოდის და დადის ხალხთან და ვითომ რაღაცა 5 ლარიან ვაუჩერებს ურიგებს, დღეს არის ერთ-ერთი ფეშენებული რესტორანში, სადაც მიირთვევს ზის ძალიან ზვირადღირებულ სუფრაზე და ძალიან ზვირადღირებულ საჭმელს მიირთვევს. შემდეგ იყო კაფე მარჯანოვი. ასეთი აქციები სამართალდამცავებთან შეხლა შემოხლით სრულდებოდა. გოგიჩაიშვილის თანამოაზრეები იხსენებენ, რომ ხელისუფლების წარმომადგენლები მათ მიმართ აგრესიას არ მალავდნენ. იყო აი განსაკუთრებული აგრესია ლევანის მიმართ. ეს ხაზგასმით მახსოვს, გრიგალაშვილმა იარაღი თავზე გადაუტენა პირადად ლევანს, მაშინ ძალიან კარგად მახსოვს მე ეს ამბავი. გოგიჩაიშვილი და მისი მეგობრები აქციების გამართვისთვის არაერთხელ დააპატიმრეს. სამართალ დამცავები მათთვის ყოველთვის ადმინისტრაციული პატიმრობის შეფარდებას ითხოვდნენ. პოლიციელების ამოთხოვნა სასამართლო ყოველთვის აკმაყოფილებდა. გოგიჩაიშვილმა და მისმა მეგობრებმა პატიმრობაში ათეულობით დღე არაერთხელ გაატარეს. ლევან გოგიჩაიშვილი შეფარდა ადმინისტრაციული პატიმრობა 25 დღე. თანამშრომლების მიმართ დაუმორჩილებლობის ბრალდები დაკავებულებმა 25-დღიანი ადმინისტრაციული სასჯელი მოიხადეს. ადმინისტრაციული პატიმრობის მოხდის შემდეგ ყველაფერი თავიდან იწყებოდა. ხელისუფლების წინააღმდეგ ახალი აქციები იმართებოდა. ჩვენ არ მივსებთ ამ ხელისუფლებას, აკვნად ყოფი ქართული დემოკრატიის მოშთობას. გოგიჩაიშვილის მეგობრები იხსენებენ, რომ ხელისუფლება მათ დაპატიმრებით ემუქრებოდა. მიხეილ სააკაშვილმა ხო ერთ-ერთ ჩვენ საერთო მეგობარ გოგოსთან ერთად, რომ ის აუცილებლად დაგვიჭერდა, იმიტომ რომ მას ჭამას არ ვაცლდით. ამ ინფორმაციიდან, როდესაც ჩვენ გავიგეთ, 20 დღეში ერთვემდე დროში დააკავეს ლევან გოგიჩაიშვილი. 2009 წლის 17 ივნის მაშინ, როცა თბილისი კაროების ქალაქად იყო გადაქცეული, ლევან გოგიჩაიშვილი ისევ დააპატიმრეს. ოღონდ ამჯერად მას სისხლის სამართლის დანაშაულის ჩადენაში დასდეს ბრალი. სამართალდამცავების ბრალდების მიხედვით გოგიჩაიშვილმა წყნეთში ირინა ბათიაშვილის დაბადების დღის სუფრაზე სტუმრად მყოფი 17 წლის დავით ლეჟავა დაჭრა. ლეჟავას დაჭრის ფაქტი თავიდანვე უჩვეულო ყურადღების ცენტრში მოექცა. ჯერ იყო და ყველა საინფორმაციო გამოშვება ამ ამბის აღწერით იწყებოდა.
ფაქტიდან მეორე დღეს ამაზე პრეზიდენტმა სააკაშვილმა თავრობის ხდომაზე ისაუბრა. ამით მე ტელევიზორს უყურებ და გუშინ მოხდა თვალში ეს რეპორტაჟი. მოხდა ასეთ. კიდე რა მოკლეს ახალგაზრდა ბიჭი. თელი ღამე იბრძოდნენ ექიმები მისი გადარჩენისთვის. მე ჩვენ რამდენიმე დავრეკე და მოვიკითხე მისი ბედი. Ну чхуби мохта. Уамрави халки ეცდებოდა 20 30 ადამიანი იყო, მათ თვალწინ ერთ-ერთმა მაგარმა დაჭრა მეორე. გუშინ დაძენდა ჟურნალისტები ამას და პოლიციელები ბუნებრივია. ერთმა ადამიანმა მართქვა, ვინ დაჭრა ეს ბიჭი, რომელიც ძლივს გადაჭრა, კიდევ თქვა მეორე პარტერია ქონდა გადაჭრილი. პრეზიდენტის მიერ ამ ფაქტით განსაკუთრებული ინტერესის სავარაუდო მიზეზი მალევე გაირკვა. ერთ-ერთ ნაციონალურ არხზე გაჟღერდა, რომ დაბადების დღეზე, სადაც დაჭრა მოხდა, ოპოზიციონერი ლევან გოგიჩაიშვილიც იმყოფებოდა. დაპატიმრებული გოგიჩაიშვილი და მისი ახლობლები დაჭრასთან რაიმე კავშირს კატეგორიულად უარყოფდნენ. Თუმცა ნაციონალურმა არხებმა გოგიჩაიშვილი დაკავების დღესვე დამნაშავედ გამოაცხადეს. მათ შორის საზოგადოებრივმა მაუწყებელმაც. ბათიაშვილის ირინა ბათიაშვილის დაბადების დღეზე გოგიჩაიშვილმა დავით ლეჟავა მძიმედ დაჭრა ლევან გოგიჩაიშვილი ოპოზიციის აქტიური მხარდამჭერი და ახალგაზრდული ფრთის ერთ-ერთი ლიდერია. ნაციონალურმა არხებმა უდანაშაულობის პრეზუმცია დაარღვიეს. კანონით ვიდრე სასამართლოს გამომწყვლებელი განაჩენით არ დადასტურდება, რომ პიროვნება დამნაშავეა, მისი დამნაშავედ მოხსენიება კანონდარღვევაა. Телекомпаниებს უდანაშაულობის პრეზუმციის პრინციპის დაცვისკენ ცალსახად მოუწოდებს მაუწყებელთა ქცევის კოდექსიც. Თუმცა ამას ქართული ტელევიზიების ნაწილისთვის ხელი არ შეუშლია, რომ გოგიჩაიშვილი დამნაშავედ გასამართლებამდე მოეხსენიებინათ. გოგიჩაიშვილის შემთხვევაში მოლოდინს გადააჭარბა გადაცემა პატრულმა. დაკავების დღესვე გადაცემაში ლევან გოგიჩაიშვილი დამნაშავედ მოიხსენიეს და საზოგადოებას მის მიერ დავით ლეჟავას დაჭრის დეტალებიც მოუთხრეს. ოპოზიციური სახე, რომელმაც საზოგადოებას თავი ხელისუფლების კრიტიკითა და უკანონობის წინააღმდეგ საზოგადოებრივ მებრძოლად დაამახსოვრა 17 წლის დავით ლეჟავას სასიკვდილო ჭრილობა. გადაცემა პატრული უფრო შორს წავიდა. გადაცემის მიხედვით ლევან გოგიჩაიშვილის დაკავების დღესვე აღშფოთებულმა მოქალაქეებმა ქუჩებში გოგიჩაიშვილის პლაკატების გაკვრა დაიწყეს წარწერით „საშიში მკვლელი“. ნიშანდობლივია ის, რომ ამ ფაქტს თითქოს და მხოლოდ პატრულის ოპერატორი შეესწრო და მანაც ისეთი კადრები გადაიღო, საიდანაც ამ მოქალაქეების მხოლოდ სქესის დადგენაა შესაძლებელი. ხის ბოლოს კი მოქალაქის ხეულის განზრახ დაზიანება შეეწყვიტანების ლევან გოგიჩაიშვილის ფოტოები წარწერით „საშიში მკვლელია“ თბილისის ქუჩებში სხვადასხვა კედლებზე და გარე განათების ფოტოებზე გამოჩნდა. შთაბეჭდილება რჩება, რომ ეს გოგიჩაიშვილის მიმართ ჩურიზიების მიზნით დადგმული სპექტაკლია. გოგიჩაიშვილის ანალოგიური ეპითეტები ხშირად სწორედ სამართალდამცავების მისამართით გამოუთქვამს. პატრონმა უდანაშაულობის პრეზუმფციის პრინციპი დაარღვია იმ სატელევიზიო პროგრამით, რომელიც სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფინანსდება და შინაგან საქმეთა სამინისტროს ექვემდებარება. წესით გადაცემაში ადამიანის უფლებების ასეთ დარღვევას ხელისუფლების მკაცრი რეაქცია უნდა მოყოლოდა, თუმცა სამწუხაროდ ასე არ მოხდა. უფრო მეტიც, ტელევიზიების და პატრულის მსგავსად უდანაშაულობის პრეზუმფციის პრინციპი ლევან გოგიჩაიშვილის მიმართ მაღალი თანამდებობის პირებმაც დაარღვიეს. ლევანი დააკავეს 17 რიცხვის გამთენი ისხანს, ანუ 4 საათზე. 19 რიცხვში ნინო ჟუბლაის გადაცემაში პრეზიდენტმა სააკაშვილმა მას უწოდა კრიმინალი და განაცხადა, რომ დიახაც კრიმინალის დასაკავებლად უნდა მიდიოდეს 100 კაციო, ანუ დაადასტურა, რომ იქ მართლა 100 კაცი იყო მოსული. 19 ივნისს გადაცემა პოზიციაში პრეზიდენტმა ორი დღის წინ დაკავებული პიროვნება კრიმინალად მართლაც მოიხსენია. მის განცხადებაში მოყვანილი დრო გოგიჩაიშვილის დაკავების დღეს ემთხვევა, თუმცა პრეზიდენტს კონკრეტული გვარი არ დაუსახელებია. მაგრამ ფაქტია, რომ უდანაშაულობის პრეზუმციის პრინციპი პრეზიდენტმაც დაარღვია. თქვენს რომ პოლიცია ღამე მას დაესხა თავს და გაიტაცა ეს ადამიანი. ეს არის იმ ადამიანის გამონათქვამი, რომელსაც საერთოდ წარმოდგენა არ აქვს რა არის სახელმწიფო. რას ნიშნავს პოლიცია დაესხა თავს? Полиция მივიდა კრიმინალის სახლში. რა თქმა უნდა, ბევრი მივიდა ალბათ. რა თქმა უნდა, წინასწარ არც კი გააფრთხილეს, რა თქმა უნდა არ გააფრთხილეს, იმიტომ გაიქცეოდა. შკაღო პარები და როგორც ყველგან გინახეთ ფილმებში და ყველგან აქ ალბათ ფეხიათ არ შემიტრებიათ, მაგრამ ამერიკაში პირდაპირ შეამტრებდნენ და შევიდნენ ავტომატები ხელში და დააჭვედნენ ყველას იატაკზე, ეს მიდახავს ტელევიზიით და ცხოვრებაში, იმიტომ სტაჟირებს გავდიოდი იქ, როცა იურიდიულზე სწავლობდი და გადაუგრიხავდნენ ხელებს და წაიყვანდნენ. ეს თავდასხმა კი არ არის, არის დაპატიმრება და კანონიერი წაყვანა და არა გატაცება. გოგიჩაიშვილის გვარი პირდაპირ დაასახელა გივი თარგამაძემ. პარლამენტის თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარემ ერთი კვირის დაკავებული ადამიანი მკვლელად მოიხსენია. გვახსენებდა ჩვენ გირგვლიანის მკვლელობის თემას,
რომლის გამოც დღეს ადამიანები ჯერ კიდევ საჯერ ზიხდიან ციხეში, ამ პიროვნებამ თვითონ სასიკვდილოდ გაიმეტა სულ ახალგაზრდა ბიჭი 17 წლის გოგიჩაიშვილს გულისხმობ, რომელიც აქტიური თანამებრძოლია ოპოზიციის, რომელმაც დაჭრა ის არტერიაში და პრაქტიკულად მისი ხელიდან ის განწირული იყო სასიკვდილოდ უბალოდ განგებამ გადაარჩინა. ასეთი მაღალი რანგის ჩინოვნიკების მხრიდან უდანაშაულობის პრეზუმციის დარღვევის ფაქტები სხვა ქვეყნების პრაქტიკაში წყობს. თუმცა იშვიათად და ამას მწვავე რეაქცია მოჰყოლია. ეს ამერიკის შეერთებული შტატების 37 პრეზიდენტი რიჩარდ ნიქსონია, რომელიც შეერთებულ შტატებს 1979-1974 წლებში მართავდა. 1973 წელს პრეზიდენტმა ნიქსონმა საჯარო გამოსვლისას სერიულ მკვლელობებში აჭმიტანილი პიროვნება ჩარლზ მენსონი ქანაჩენის გამოტანამდე დამნაშავედ მოიხსენია. ეს განცხადება პრეზიდენტ ძვირად დაუჭდა 40 წელიწადის წინანდელმა ამერიკულმა მედიამ და საზოგადოებამ განგაში ატეხა. საქმის წარმართველმა მოსამართლემ საჯულების უმრავლესობა მენსონის საქმის განხილვას ჩამოაშორა. მოსამართლემ ჩათვალა, რომ პრეზიდენტის ასეთ განცხადება შესაძლოა საჯულებზე ემოქმედა. დარჩენილ მსაჯულებს მოსამართლემ ფიცი ხელახლა დაადებინა, რომ პრეზიდენტის განცხადება მათ ვერდიქტზე არ იმოქმედებდა. ლევან გოგიჩაიშვილის მიმართ პრეზუმციის დარღვევის გამო ბოდიში არავის მოუხდია. არც ხელისუფლების წარმომადგენლების წინასწარი განცხადებების სასამართლოზე შესაძლო გავლენის მოხდენა გაუპროტესტებია ვინმეს. როგორც გოგიჩაიშვილის თანამოაზრეები ამბობენ, მათთვის ყველაფერი სასამართლოს დაწყებამდეც ნათელი იყო. ესე ხელის დადება, ესე გინა თუ არა მკვლელია და იქ გივითარგამაძემ რაღაც არტერიებს უჭრის ადამიანებს და რაღაცები, ისე როცა არც გამოძიებული იყო, არც შესწავლილი იყო, არც არაფერი საქმე. როცა გამოდის პრეზიდენტი და ხელს ადებს მოქალაქეს, რომ ის გინა თუ არა მკვლელია, ეს რა თქმა უნდა სასამართლოს ეწოლა არის, იმიტომ რომ ფაქტიურად ამის შემდეგ მოსამართლე კასტრირებული იყო. ორ თვეში საქმეც გამოიძიეს და სასამართლოს დაასრულეს. მოსამართლე დავით ჯუღელმა საქმე რეკორდულ დროში 30 დღეში განიხილა. ამ დროში დაკითხეს 60-მდე მოწმე. პროცესზე გამოაქვეყნეს ათეულობით საათის მოცულობის ვიდეო და აუდიო მასალა. იქ დამწრე ადამიანები იხსენებენ, რომ პროცესები განსაკუთრებული სისწრაფით და სიხშირით მიმდინარეობდა. ყოველდღიურად იყო შაბათი, კვირა, აი წარმოიდგინეთ სასამართლო დარბაზში, სასამართლო შენობაში აღარავინ აღარ იყო ხოლმე და ვიყავით მარტო ჩვენ. ფათაშორის სასტრაფოს გამოძახება დაგჭირდა ახაზიშვილის გამო. ხელისუფლების მხრიდან წინასწარ გაკეთებული შეფასებების შემდეგ ლევან გოგიჩაიშვილის მიმართ ქართული სასამართლოს გამამწყუნებელი განაჩენი ალბათ მოსალოდნელიც იყო. წყნეთის ინციდენტში მონაწილეობისთვის ლევან გოგიჩაიშვილს 7 წელი, მის მეგობარს და თანამებრძოლს გიორგი ალხაზიშვილს კი 4 წელი მიუსაჯეს. ჩვენ გოგიჩაიშვილის და ალხაზიშვილის საქმის დეტალურ ანალიზს გთავაზობთ. 2009 წლის 8 ივნის დაახლოებით ხამის 12 საათზე წყნეთში 17 წლის დავით ლეჟავა დაჭრეს. ინციდენტი რუსთაველის ქუჩაზე მოხდა და მასში სავარაუდოდ 20-25 ახალგაზრდა მონაწილეობდა. იმ დღეს ახალგაზრდები წყნეთში ირაკლი ბათიაშვილის შვილის, ირინა ბათიაშვილის დაბადების დღეს აღნიშნავდნენ. ლეჟავას დაჭრა დაბადების დღის სუფრის დასრულების შემდეგ ქუჩაში მოხდა. რო გავაცილე და ყოველ რა წავიდა, ერთი 4 სახლის ქვემოთ მოხდა ეს ინციდენტი. მე ატყდა ერთი ამბავი და ზოგი რას ამბობდა, ნუ ანუ მითხრეს, რომ ლეჟავა დაძნა, ლეჟავა დაიჭრა. დაჭრილი ახალგაზრდა რესპუბლიკურ საავადმყოფოში გადაიყვანეს. მას საჩინო ვენა ჰქონდა გადაჭრილი, რამაც დიდი რაოდენობის სისხლის დაკარგვა გამოიწვია. დაჭრილს იმავე ღამეს გადაუდებელი ოპერაცია ჩაუტარდა. ექიმებმა მისი გადარჩენა შეძლეს. ინციდენტი ახალგაზრდებს შორის დაბადების დღეზე მოხდა. ნაციონალური არხები მთელი დღის განმავლობაში ატრიალებდნენ ინციდენტში შესაძლო მონაწილეების სახელებსა და სახეებს. ვაჟა კორკოტაშვილი და ლევან კიტოვანი. აი ეს რა სახეზე რა ხტი? ავიქეთ, მეგობარ. ანუ იმ ჩხუბში მონაწილე? არა, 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 კიბეზე დავგორთ. იმავე დღეს გაკეთდა კომენტარი სამართალ დამცავების მხრიდან. პოლიციამ დაჭრის ფაქტის თვითმხილველებს დაასახელა. პოლიციის მიერ დაკითხული იქნა აღნიშნული ფაქტის თვითმხილველები: გიორგი იამანიძე, ვაჟა კორკოტაშვილი, ლევან ხიდეშელი, ლევან კიტოვანი, გიორგი ჯაფარიძე.
სამწუხარო და შემაშფოთებელია, რომ არც ერთი მათგანი არ თანამშრომლობს გამოძიებასთან და არ ასახელებს ეჭვმიტანილის ვინაობას. სამართალ დამცავების მიერ ჩამოთვლილი ხუთივე პიროვნება დაჭრილი დავით ლეჟავას მეგობრები იყვნენ. გამოძიებას ბათიაშვილების სხვა სტუმრებმაც ერთი და იმავე შინაარსის ჩვენებები მისცეს. ყველა მათგანმა განაცხადა, რომ დაჭრის ფაქტს არ შესწრებიან. დაჭრილი ლეჟავა ქუჩაში შეამჩნიეს და საავადმყოფოში გადაიყვანეს. მედიის და სამართალდამცავების მიერ გავრცელებული ინფორმაციით შეიქმნა შთაბეჭდილება, რომ ჩხუბი მეგობრებს შორის მოხდა და თვითმხილველები გამოძიებასთან ამიტომაც არ თანამშრომლობდნენ. ამ ეჭვს პროკურატურის მიერ 10 ივნის საქალაქო სასამართლოში გაგზავნილი წერილიც ამყარებს. ამ წერილით პროკურატურა ლეჟავას პალატის ვიდეო თვალთვალის უფლებას ითხოვს. პროკურატურა წერილში აღნიშნავს, რომ ეჭვი აქვს დანაშაული ლეჟავას მეგობრებმა ჩაიდინეს. იქვია ჩამოთვლილი შესაძლო დამნაშავეების გვარებიც: გიორგი იამანიძე, ვაჟა კორკოტაშვილი, ლევან ხიდეშელი, ლევან კიტოვანი, ნიკოლოს სიხარულიძე და ქეთი ყიფიანი. სასამართლომ სამართალდამცავებს რესპუბლიკურ საავადმყოფოში მდებარე პალატის ფარული ვიდეო გადაღების უფლება 10 დღით, 10 ივნისიდან 20 ივნისამდე მისცა. ლეჟავას პალატაში მნახველებმა დაიწყეს მისვლა, რასაც პოლიცია ვიდეოკამერით იღებდა. ამის პარალელურად სამართალდამცავები ახალი მიმართულებით გააქტიურდნენ. ფაქტიდან მეორე დღეს, 10 ივნისს, რუსთავიორის ეთერით გადაცემა პატრულში გავიდა სიუჟეტი, სადაც პირველად ახსენეს ლევან გოგიჩაიშვილის გვარი. ყველაფერი მიდიოდა იქეთ, რომ როგორმე, ესე იგი, ლევანისთან დაეკავშირებინათ ამ ადამიანის დაჭრა. და ამაზე იყო აგებული ეს საინფორმაციო გადაცემებიც და ყველაფერი. პატრულის ამ გადაცემას ლევან გოგიჩაიშვილი მეორე დღესვე გამოეხმაურა. გუშინ საღამოთ აღმოვაჩინე, რომ საპატრულო პოლიციის გადაცემაში პატრულში ცდილობს შინაგან საქმეთა სამინისტრო მე ამბავთან მიმაბას და რაღაცნაირად ცდილობს ჩემს დისკრედიტაციას. მე არ გაურბივარ არანაირად არც დაკითხვას და არც გამოძიებასთან თანამშრომლობას. დღეს მე ვაპირებ მისვლას. ამ ტელემოწოდების მიუხედავად გოგიჩაიშვილი არავის დაუკითხავს. დაჭრიდან ერთი კვირა გავიდა, მაგრამ სამართალდამცავებს ჩვენება არც დაზარალებულ დავით ლეჟავასთვის ჩამოურთმევიათ. არადა ლეჟავა უკვე თავს უკეთგრძნობდა და პალატაში დღეში ათეულობით მნახველს იღებდა. სისხლის სამართლის საქმის გამოძიების მასალების მიხედვით 16 ივნისამდე გამოძიებას არანაირი წინსვლა არ ჰქონდა. საქმის ირგვლივ დაკითხული ათეულობით მოწმიდან შესაძლო დამნაშავე არავინ დაასახელა. 16 ივნისს საქმეში ჩნდება სპეციალური ოპერატიული დეპარტამენტის სოდის წერილი, სადაც აღნიშნულია, რომ მათ ნარკოტიკების შენახვისთვის დააკავეს ირინა ლეჟავა, დაჭრილი დავით ლეჟავას და, რომელმაც დაკითხვისას განაცხადა, რომ მისი ძმის დაჭრასთან დაკავშირებით საინტერესო ინფორმაციას ფლობდა. სწორედ ირინა ლეჟავამ დაასახელა დამნაშავედ ლევან გოგიჩაიშვილი. ამ მომენტიდან გოგიჩაიშვილის წინააღმდეგ მტკიცებულებების შეგროვება დაიწყო. ჩვენ თითოეულ მათგანს ცალ-ცალკე გავაანალიზებთ. ირინა ლეჟავა სოდის თანამშრომლებმა 2009 წლის 15 ივნისს მისი ძმის დაჭრიდან ერთ კვირაში დააკავეს. სოდის ინფორმაციით დაკავებისას მას დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალება აღმოაჩნდა. ლეჟავა ეგრეთ წოდებული მოდულის შენობაში გადაიყვანეს და ბრალად სისხლის სამართლის კოდექსის 260 მუხლის მესამე ნაწილი წაუყენეს, რაც 8-დან 20 წლამდე ან უვადო თავისუფლების აღკვეთით ისჯება. მოდულის შენობაში მისცა ლეჟავამ გამოძიება ჩვენება, სადაც მისი ძმის დაჭრაში დამნაშავედ ლევან გოგიჩაიშვილი დაასახელა. 15 რიცხვში მოხდა ირინას ლეჟავას დაკავება. მან 16-ში ლევანის ხელი დაადო, ასე ვთქვათ, პოლიციის შენობაში, როცა იმყოფებოდა წინასწარ დაკავების იზოლატორში. ლეონის ხელი დაადო და ამის შემდეგ მეორე დღეს უკვე დავით ლეჟავამაც დაწერა, რომ მისცა ჩვენება. 16-ში ღამითვე დაკითხეს დაჭრილი დავით ლეჟავა, რომელმაც დის ჩვენება დაადასტურა. რამდენიმე საათში ლევან გოგიჩაიშვილი საკუთარ სახლში დააპატიმრეს. მეორე დღეს 17 ივნისს ნაციონალურმა არხებმა დავით ლეჟავას, ირინა ლეჟავას და მათი დედის თამარ ელიოზიშვილის ჩვენებები გაავრცელეს.
აგი გითხავთ მე თავად დავით ლეჟავას გამოძიებისთვის მიცემული ჩვენების მცირე ნაწილს, რომელიც დღეს შინაგან საქმეთა სამინისტრომ გაავრცელა, იქნებოდა დაახლოებით 23 საათის შემდგომი პერიოდი ზუსტი დრო არ მახსოვს. გარეთ გავიგონე კამათის ხმა და გამოვედი. ეს ის გარეთ კამათობდნენ ერთმანეთში გიორგი ალხაზიშვილი და ლევან კიტოვანი. მე იქ მივედი მათთან და დავიწყე მათი გაშველება. ვცდილობდი გიორგი გამომეყვანა გვერდზე. ამ დროს ჩემთან მოვიდა ირინასთან სტუმრად მყოფი ლევან გოგიჩაიშვილი, რომელსაც არ ვიცნობდი, თუმცა ტელევიზიით მყავდა ნანახი. მან შემაგინა, რაზეც მე დავარტყი ხელი სახეში. ამ დროს მან უეცრად მარცხენა ბარძახში დამარტყა დანარი. მან მიცხრა, რომ დაჭრა ლევან გოგიჩაიშვილმა. დათუნამ და ირინამაც მითხრეს, რომ ვიღაც ლევან გოგიჩაიშვილს დაუჭრია. გოგიჩას ეძახიან ტელევიზორში, მაჩვენა, მერე არც მახსოვრა. ლეჟავა არჩევანის წინაშე დააყენეს. მიიჩნევს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წევრი გაგი მოსიაშვილი, რომელიც სააპელაციო სასამართლოში ლევან გოგიჩაიშვილის ინტერესით წავდა. მან აირჩია გზა, რომელთაც თავისუფლება მოუტანა თავის დას, ირინა ლეჟავას. და მის ისეთი ჩვენება და დაადასტურა ირინას ირიბი ჩვენება და ლევან გოგიჩაიშვილის ბრალდების საქმეს. გოგიჩაიშვილის წინააღმდეგ ჩვენების მიცემის დროს ირინა ლეჟავა მძიმე დანაშაულში იყო ბრალდებული. თუმცა ის ჩვენების მიცემისთანავე პატიმრობიდან გაათავისუფლეს. პროკურატურა თავისი ინიციატივით შევიდა სასამართლოში, რათა გირაო შეფარდებოდა მინიმალური ოდენობით 2000 ლარით. რამდენ შემთხვევაში გაათავისუფლეს 2000 ლარიანი გირაოთი? ასეთ დანაშაულში ბრალდებული პირი. ამ კითხვით ჩვენ მთავარ პროკურატურას მივმართეთ. პროკურატურა მოგწერა, რომ ასეთი სტატისტიკა არ გააჩნიათ. პროკურატურის დამოკიდებულება ირინა ლეჟავასადმი საყურადღებოა. მიიჩნევენ ადვოკატები. მათ ასეთ მძიმე ნარკოდანაშაულში ბრალდებული პირის 2000 ლარად გათავისუფლების ფაქტი არ ახსენდებათ. თავარი მოქმედი გმირი აქაც უცვლელია. გამოძიების ვერსიით 2009 წლის 10 ივნისს ირინა ლეჟავასა და მის მეგობარს ვინმე მაროს შორის ესეთი საუბარი შედგა. აი მაგან რატო? იმიტომ რომ იქ ვიღაცებმა იჩხუბეს ეს გავარდ გასაშველებლად და კაცე მოუწყეინა და ჩემს მას აყინა ბედის სულ ამ გოგიჩენ ხალმა და ამან გაუქანა წყვიტა და აქტო და ატკტა იმ თანა გაუყარა. საქმის მასალების მიხედვით ეს სატელეფონო საუბარი ვაჟებშაველას გამზირზე მდებარე ირინა ლეჟავას საცხოვრებელი სახლის ქალაქის ტელეფონიდან განხორციელდა. თუმცა საქმეში იმავე დროს განხორციელებული მეორე საუბარიცაა გაშიფრული. ეს ორი საუბარი ერთმანეთს გამორიცხავს. ეს ფაქტი ლევან გოგიჩაიშვილის ძმამ აღმოაჩინა. ერთსა იგივე დროის მონაკვეთში, ასე ვთქვათ, ამ საქმესთან დაკავშირებით საუბრობს ირინა ლეჟავაც, ესაუბრება თავის მეგობარს ვინმე მაროს და აგრეთვე საუბრობს თავისი მეუღლე, რომელიც ასევე ამ საქმესთან დაკავშირებით რაღაც ინფორმაციას აწვდის რაღაც თავის მეგობარს. გამოძიების მასალების მიხედვით ერთი და იმავე ტელეფონის ნომრიდან ერთი და იმავე დროს მართლაც ორი საუბარი განხორციელდა. პირველი საუბრის დაწყების დროს საქმეში 12 საათი და 32 წუთი, დასრულების დროს კი 12 საათი და 43 წუთია მითითებული. მეორე საუბარი 12 საათსა და 36 წუთზე დაიწყო და 12 საათსა და 40 წუთამდე გაგრძელდა. ეს ორი საუბარი ერთმანეთს გამორიცხავს და იმაზე მიანიშნებს, რომ სატელეფონო ჩანაწერი სხვა დროსაა განხორციელებული. დაცვის მხარე ეჭობს, რომ გოგიჩაიშვილის წინააღმდეგ მტკიცებულება ცნობილი საუბარი 10 ივნისს არ შემდგარა. საუბარი, რომ რეალურად 10-ში განხორციელდა, ამის არავითარი საფუძველი არ არსებობს. რა თქმა უნდა, არაა გამორიცხული საუბარი განხორციელდა ნებისმიერ დროს მოგვიანებით. ერთი საუბარი ფარავს მეორეს. ორივე ეს საუბარი მიჩნეულია ბრალდების მთავარ მტკიცებულებად და აქედან გამომდინარე თქვენ თვითონ განსაჯეთ, რამდენად დასაშვები მტკიცებულებებია ისინი. რეალურად რა დროს ესაუბრა მაროს ირინა ლეჟავა? ამის დადგენა გამოძიებისთვის ძალიან მარტივი იყო. მათ შეეძლოთ სააქციო საზოგადოება ელექტროკავშირიდან ამოეღოთ ლეჟავას სატელეფონო ნომრიდან ივნისის თვეში განხორციელებული ზარების ამონაწერი, სადაც დეტალურად იქნებოდა ნაჩვენები, თუ რა დროს შედგა ამ ორ სუბიექტ შორის სატელეფონო საუბარი. საქმეში ასეთი მტკიცებულება არ დევს, რაც საუბრის ნამდვილობას უფრო საეჭოს ხდის.
Irina Lejavam ჩვენებაში გამოძიებას განუცხადა, რომ ის რომ მისი ძმა გოგიჩაიშვილმა დაჭრა, მისი ძმის მეგობრებმაც იცოდნენ, მათ შორის ირინა ბათიაშვილმაც. ძალიან მიჭირს, რომ დავიჯერო, რომ ირინა ამბობს ამას ჩემზე, მეტყობა, მან ძალიან კარგად იცის, რომ მე იქ არ ყოფილვარ და მე ეს ფაქტი არ ვიცი. თუ მართლა ესე უთქვია ჩემზე, რომ მე იქ ყოფილვარ და კარგად ვიცი ეს ყველაფერი, აი ალბათ შერცხობა, იმიტომ რომ იტყუება ძალიან თან. ჯეს ეს რამის არც ვეტყოდი და არც მითქოს, იმიტომ რომ არ მჯერა მე ამის. სასამართლოში დაკითხულ ლეჟავარს არც ერთ მეგობარს და იმ დღევანდელი სუფრის არც ერთ მონაწილეს არ დაუდასტურებია, რომ დავით ლეჟავა ლევან გოგიჩაიშვილმა დაჭრა. დაკითხულების ნაწილი იხსენებს, რომ გოგიჩაიშვილი სუფრასთან მართლაც იყო, მაგრამ ინციდენტის ადგილას მისი თვითმხილველი გამოძიებამ ვერ იპოვა. თავარი მოწმე ირინა ლეჟავა, რომელსაც კანონით სამუდამო პატიმრობა ელოდა, დღემდე თავისუფალია. მისი საქმის სასამართლო განხილვა დანაშაულის ჩადენიდან 2 წლის შემდეგაც არ დასრულებულა. ოფიციალურად მას 2000 ლარიანი გირაო აქვს შეფარდებული და მის საქმეს სასამართლო დღემდე იხილავს. მე ყოველ შემთხვევისთვის ჩემს პრაქტიკაში, ან სხვა ადვოკატების პრაქტიკაში არ მახსენდება არც ერთი ისეთი ფაქტი, როდესაც პიროვნებას ისეთი განსაკუთრებით მძიმე დანაშაულებრივი ხმედებისათვის, როგორიც არის კონკრეტულ შემთხვევაში ნარკოტიკული საშუალებების დიდი ოდენობის შეძენა შენახვის ფაქტი, ასეთი მცირე თანხა გადახდილი ყოფილიყოს თავისუფლების სანაცვლოდ, როგორიც არის 2000 ლარი. ფიქრობ, რომ ლევან გოგიჩაიშვილის ბრალდების საქმეზე მტკიცებულებათა მოძიება გახდა საფუძველი და იმისა, რომ ირინა ლეჟავას თავისუფლება აჩუქა პროკურატურა. გოგიჩაიშვილის დაკავებიდან ერთ თვეში საქმეში ახალი მოწმეები გამოჩნდნენ. სამართალ დამცავებმა იპოვეს სამი პიროვნება, რომლებიც მათი თქმით ლეჟავას დაჭრის ღამეს 8 ივნისს ავტომანქანით კოჯრიდან თბილისში მოდიოდნენ და წყნეთში დაჭრის ფაქტს შეესწრნენ. ავტომანქანას იოსებ ქასრაშვილი მართავდა, მისი მგზავრები კი თეა წერეთელი და მამუკა აბრამიძე იყვნენ. თეა წერეთელმა გამოძიებას უმნიშვნელოვანესი ჩვენება მისცა, ამონარიდი ჩვენებიდან. დაბაწყნეთში რესტორან მონადირესთან ახლოს დავინახე, რომ შეკრებილები იყვნენ 20-25 კაცამდე და ჩხუბობდნენ ერთმანეთში. ჩვენი მანქანის ჩავლისას ახალგაზრდებს შორის დავინახე გოგიჩაიშვილი, რომლის სახელიც მე ზუსტად არ მახსოვს. მე ის არაერთხელ ყავს ნანახი ტელევიზიით ოპოზიციის აქციებზე. გოგიჩაიშვილი ხელის ჟესტებით აგრესიულად, როგორც იტყვიან, საქმეს ურჩევდა ერთ-ერთ ახალგაზრდას. ამ დროს ამ ახალგაზრდა მოიქნია ხელი და დაარტყა გოგიჩაიშვილს სახის არეში. გოგიჩაიშვილმა მომენტალურად მოიქნია ხელი, რომელშიც ეჭირა დანა და მუცლის არეში დაარტყა მას. სწორედ ამ დროს ჩვენმა მანქანამ ნელისვლით ჩაუარა მოჩხუბრებს და გავაგრძელეთ გზა თბილისისკენ. თეა წერეთელის თქმით, როცა საშინლად ცრიდა და იყო ღამე, უამრავ ხალხში დაინახა თითქოს ლევან გოგიჩაიშვილი, როგორ უქნევდა მოელვარე დანას ერთ-ერთ ახალგაზრდას. და რომ მან შეჰკივლა ამის შემდეგ, რომ ვაიმე დაჭრაო. წერეთლის ჩვენება ნაწილობრივ დაადასტურეს მანქანაში მსხვდომმა ორმა მამაკაცმაც. მათ ქვეს, რომ დაჭრის ფაქტი არ დაუნახავთ, მაგრამ გაიგონეს თეას შეკივლება. ოპოზიციონერმა გოგიჩაიშვილმა ბიჭი დაჭრაო. ამ მოწმეების ჩვენებების მიხედვით მათ ჩაკეცილი დაჭრილის დასახმარებლად არაფერი იღონეს. მანქანა არ შეუჩერებიათ და გზა გააგრძელეს. საქმის მასალების მიხედვით ამ ავტომანქანის მძღოლი იმავე ღამეს მოძრაობის წესების დარღვევისთვის ბაგების ასახვევთან საპატრულო პოლიციამ დააჯარიმა. ნიშანდობლივია ის, რომ დაჭრის ფაქტის შესახებ მოწმეებს იმ ღამით პატრულისთვის არაფერი უთქვამთ. მათი პოვნა და დაკითხვა მხოლოდ ერთი თვის შემდეგ მოხდა. გოგიჩაიშვილის მხარე ეჭობს, რომ ეს სამი მოწმე იმ ღამით წყნეთში საერთოდ არ ყოფილა. პოლიციას მათი იქ ყოფნის დამადასტურებლად არაფერი წარმოუდგენია. თუმცა დღეს ფიჭური კომპანიები საშუალებას იძლევა ზუსტი ინფორმაცია მოიძიო მათი აბონენტი, რა დროს რომელი ანძის დაფარვის ზონაში იმყოფება და ეს ანძა რომელ რაიონში, ქალაქში ან უბანში მდებარეობს. პოლიციას ასეთი მტკიცებულება არ მოუძიებია, რაც ამ სამი მოწმის ჩვენებას უფრო დამაჯერებელს და სარწმუნოს გახდიდა. მხოლოდ ორი ადამიანი, დავით ლეჟავა და თეა წერეთელი არიან უშუალო თვითმხილველები, რომ დანაშაული გოგიჩაიშვილმა ჩაიდინა. თუმცა ამ ორი მთავარი მოწმის ჩვენებები ერთმანეთს ეწინააღმდეგება. თეა წერეთლის ჩვენება აბსოლუტურ წინააღმდეგობაში მოდის თვითონ დავით ლეჟავას ჩვენებასთან და დავით ლეჟავას და თეა წერეთლის ჩვენებები გამორიცხავენ პრაქტიკულად ერთმანეთს. თეა წერეთელი რამდენჯერმე აფიქსირებს იმას,
რომ ორივე მონაწილეს ამ ინციდენტის ეცოთ მუქი ფერის ტანსაცმელი. მარცხებიდან კონკრეტული მოწმეებით, რომელიც აფიქსირებენ, რომ დავით ლეჟავას ეცოთ თეთრი ფერის პერანგი. Erangi ara sakmeshi da es perangi khelonurata gamkrali sakmidan ratkma unda rata tiatseretlis chveneba ese tvalshi satsemat da ashkarat ar dafiksirebuli iqo ro es iqo tsru chveneba sasamartloshi tseretelma ganatskhada rom Levan Gogichaishvili kholo teleekranidan qavdan anakhi magra miuxedavat amisa ghamit tsvimashi kuchis ganatebis pirobebshi mozravi automankanis tsvimit dasvelebuli minis mikhma დაახლოებით 20 წამში შეძლო 20 ახალგაზრდა შორის Levan Gogichaishvilis ამოცნობა. ამ განცხადების შემდეგ ადვოკატმა წერეთელს თხოვა დარბაზი კარგად დაეთვალიერებინა და ვინმე ამოცნობას შეძლებდა თუ არა. იმ პროცესს ჯაბა ჯიშკარიანი დაჩი ცაგურია და კიდევ რამდენიმე ცნობადი სახე ესწრებოდა. წერეთელმა ვერავინ ამოიცნო. დარბაში ასევე იყო ხაბოტო დადაკაკაბაძე, ჯაბა იყო ჯიშკარიანი და მოკლედ ბევრი ისეთი ადამიანი იყო, რომ თუ ლევანს ის სახეზე ცნობდა, სხვა ადამიანებიც უნდა ეცნო ამ შემთხვევაში, მაშინ მას სახეზე. მაგრამ ნუ მან თქვა, რომ არა, ეს მარტო აი ლევანი იცნო, მან მხოლოდ შუა ღამისას, ღამის პირველ საათზე. თეატრეთელი რეგიონიდანაა და თბილისში ნაქირავე ბინაში ცხოვრობდა. Როგორც სასამართლოში განაცხადა ბინას და მობილურს ხშირად იცვლის. საქმეში მითითებულ საკონტაქტო მისამართზე მისი პოვნა ვერ მოახერხეთ. საქმეში აღნიშნულია, რომ შემთხვევის ადგილიდან ამოიღეს ეგრეთ წოდებული ხელის ფიქსატორი. გამოძიების ვერსიით ამ ფიქსატორს Gogichaishvili ატარებდა, ვინაიდან მას ხელი ჰქონდა დაზიანებული. ამოღებულ ფიქსატორზე რაიმე მტკიცებულება იმის, რომ ის ნამდვილად Levan Gogichaishvilis ეკუთვნოდა, ვერ აღმოაჩინეს. ასეთი ფიქსატორი მასობრივი წარმოებისაა და თბილისში ბევრ ადგილას იყიდება. არ არის მოპოვებული რაიმე მტკიცება, რომელიც Gogichaishvilis დამნაშავეობას დაადასტურებდა. არ არის ამოღებული მისი თითების ანაბეჭდი. სამართალდამცავებს არ უპოვიათ დანა, რომლითაც ლეჟავას დაჭრა მოხდა. პოლიციელებს იარაღის პოვნის მიზნით Gogichaishvilis სახლიც არ გაუჩხრეკიათ. პატიმრობაში მყოფი Levan Gogichaishvili ჩვენთან სატელეფონო საუბარში ამბობს, რომ იმ ღამეს არც ჩხუბში მიუღია მონაწილეობა და არც დანაშაული ჩაუდენია. Gogichaishvili მის დაპატიმრებას მისივე საქმიანობას უკავშირებს. მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე ვიყავი იმისთვის, რომ ეს ადრებიან მოხდებოდა. არ იქნებოდა წვენი, იქნებოდა ცხეთ ამ ფაქტში სამიანი. ფრი იყო, რომ ჩემი დაჭერა უნდა და დაამაკავე დაჭერეს, ეგ იყო წესი. ჩემი აქტიურობიდან გამომდინარე და ზოგადად იმიდან გამომდინარე, რომ ისინი მე უფრო მეტ აღიქვამდნენ ამ ფრიდან, რომ მე ვიყავი გარკვეულწილად მათი ძალიან სერიოზული პრობლემების შემქმნელი და ეგრეთ ფაქტობრივად ავიციან ჩემი დაკავების შემდეგ რაღაც რაღაცები დამბოდა და ისინი თლიანად სხვა დაამაჯერეს და თავკევილი ვიყავი და მომშალეს. სამართალდამცავების მხრიდან Gogichaishvilisადმი განსაკუთრებულ ინტერესს ერთი გარემოებაც ადასტურებს. თავდაპირველად საქმე სისხლის სამართლის კოდექსის 117 მუხლის პირველი ნაწილით აღიძრა, რაც 3-დან 5 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებდა. Gogichaishvilis დაკავების შემდეგ გადაკვალიფიცირება მოხდა და Gogichaishvilis ბრალი იმავე მუხლის მეხუთე ნაწილით წაუყენეს, რაც დანაშაულის ხულიგნური ქვენაგზნობით ჩადენას გულისხმობს და 7-დან 9 წლამდე თავისუფლების აღკვეთით ისჯება. იურისტი მიიჩნევს, რომ ბრალის დამძიმება უსაფუძვლოდ მოხდა. სასამართლო გამაუნყუნებელი განაჩენში არ აღწერა დასაბუთებული კუთხით, თუ რატომ გამოიკვეთა, რატომ არის Levan Gogichaishvilis ქმედება ხულიგნური ქვენაგზნობით ჩადენილი. საბრალდებო დასკვნაში გაწერილი მოკლე შინაარსის დაუსაბუთებელი განმარტება არის გადატანილი განაჩენში გამაუნყუნებელი განაჩენის კუთხით. როგორც დასაწყისში ვთქვით, წნეთის ინციდენტში მონაწილეობისთვის Levan Gogichaishvilis მეგობარი 20 წლის გიორგი ალხაზიშვილიც გაასამართლეს. გიორგი ალხაზიშვილი Gogichaishvilis თანამოაზრე იყო და ის ბოლო პერიოდში გამართულ თითქმის ყველა საპროტესტო აქციაში ღებულობდა მონაწილეობას. აპრილის აქციების დროს Gogichaishvili და მისი მეგობრები სწორედ ალხაზიშვილის სახლში ცხოვრობდნენ. გამოძიების ვერსიით Gogichaishvilმა დავით ლეჟავა გიორგი ალხაზიშვილის გამოსარჩელების დროს დაჭრა. წნეთში დაბადების დღეზე ალხაზიშვილი ირინა ბათიაშვილის მიწვევით მივიდა. მას ფეხი ჰქონდა დაშავებული და ყავარჯენს იყენებდა. გამოძიების ვერსიით ალხაზიშვილი სუფრის ერთ-ერთ მონაწილესთან, ლევან კიტოვანთან შელაპარაკება მოუვიდა.
ბრალდების მიხედვით შელაპარაკების შემდეგ სუფრიდან გარეთ რუსთაველის ქუჩაზე გამოსულ მალხაზიშვილმა ლევან კიტოვანს ყავარჯენი დაარტყა და იქვე გზის პირას მდებარე არხში ჩააგდო. გიორგი ალხაზიშვილის წინააღმდეგ პირველი და მთავარი მტკიცებულება ქეთი ყიფიანის ჩვენებაა. ყიფიანი ირინა ბათიაშვილის მეგობარია და დაბადების დღეზე მეუღლესთან, ნიკოლოს სიხარულიძესთან ერთად იმყოფებოდა. ქეთი ყიფიანმა გამოძიებას ორი ურთიერთ გამომრიცხავი ჩვენება მისცა. 11 ივნის მიცემულ პირველ ჩვენებაში ყიფიანი ამბობს, რომ ხმაურზე ბათიაშვილების ეზოდან ქუჩაში, რუსთაველის ქუჩაზე გამოვიდა და შეამჩნია, რომ გონწასული ლევან კიტოვანი იქვე, გზის პირას იწვა. ყიფიანი ამ ჩვენებაში ამბობს, რომ მისთვის უცნობია, თუ ვინ დაჭრა დავით ლეჟავა და ვინ მიაყენა დაზიანება ლევან კიტოვანს. მას ამ ჩვენებაში ალხაზიშვილი საერთოდ არ უხსენებია. ყიფიანის მიერ ამ ჩვენების მისცემის შემდეგ საინტერესო ფაქტი მოხდა. 20 ივნის ლეჟავამ და მისმა მეგობრებმა პალატაში მარიხუანა მოიხმარეს. 21 ივნის პალატაში, სადაც ეს კამერა იყო დამონტაჟებული, მათ ასე ვთქვათ, მარიხუანა მოწიეს. ყველამ ერთად მოწია ეს მარიხუანა. ეს რა თქმა უნდა გადაღებული იქნა კამერაზე და რატომღაც მეორე დღეს ყველა მათგანი დაიკითხა თავიდან და თითქოს რაღაც უფრო დააზუსტეს, უფრო გაამყარეს მეორე დღეს თავიანთი ჩვენებები ლევანის და გიორგი ალხაზიშვილის წინააღმდეგ. საქმეში ლეჟავას პალატის ვიდეო ჩანაწერების გაშიფრული ტექსტები, ეგრეთ წოდებული კრებსებია ჩაკრული. 20 ივნისის დათარიღებულ კრებში აღწერილია, რომ დაჭრმა ლეჟავამ და მისმა მეგობრებმა პალატაში მარიხუანა მართლაც მოიხმარეს. როგორც მინიმუმ უნდა დაწყებულიყო გამოძიება, გამოძიებას უნდა გამოევლინა ნარკოტიკული ნივთიერების შემძენი პიროვნება და როგორც მინიმუმ ან ადმინისტრაციული პასუხისმგებლობა უნდა დაკისრებოდა მათ და გამოძიების გამოკვლევის შემთხვევაში შესაძლებელი იყო სისხლისამართლის პასუხისმგებლობას დაკისრებული ყოფილიყო კონკრეტულ პირთა მიმართ. ახალგაზრდები, რომლებმაც მარიხუანა მოიხმარეს, არავის დაუსჯია. ამ ფაქტის შემდეგ გამოძიება მოწმეების ნაწილი ხელახლა დაკითხა. ამ ფაქტიდან ორ დღეში ხელახლა დაკითხეს ქეთი ყიფიანი. მეორე ჩვენებაში ყიფიანმა პირდაპირ დაასახელა, რომ კიტოვანს ყავარჯენი ალხაზიშვილმა დაარტყა. ყიფიანის მეუღლე დაფიქსირებულია საავადმყოფოში, კიტოვანთან საავადმყოფოში ყოფნის დროს, როგორ ეწებიან ნარკოტიკულ საშუალება მარიხუანას, ანუ როგორ მოიხმარენ. ეს იყო ალბათ შანტაჟის მსხვერპლი, ვინაიდან მისი მეუღლე შემჩნეული იქნა უკანონო ქმედებაში, გარკვეულწილად ალბათ დაუყენეს პირობა ქეთი ყიფიანს და ეს პირობაც ალბათ იქნა შესრულებული. მეორე ჩვენებაში ქეთი ყიფიანი ამბობს, რომ გიორგი ალხაზიშვილმა ლევან კიტოვანს სახეში ყავარჯენი ჩაარტყა და არხში ჩააგდო. ამ ჩვენებას ეწინააღმდეგება წვეულებაზე მყოფი ვაჟა კორკოტაშვილის ჩვენება. კორკოტაშვილმა სასამართლოს განუცხადა, რომ ლევან კიტოვანი არხში მასთან ძიძგილაობის დროს ჩავარდა. ყიფიანი კი ამბობდა, რომ კიტოვანი არხში ალხაზიშვილის მიერ ყავარჯნის დარტყმის შედეგად ჩავარდა. წვეულებაზე მყოფებისგან ქეთი ყიფიანის გარდა არავინ ადასტურებდა, რომ კიტოვანს დაზიანება გიორგი ალხაზიშვილმა მიაყენა. მათ შორის არც თავად დაზარალებული ლევან კიტოვანი. კიტოვანმა გამოძიება სამი ჩვენება მისცა და სამივე განსხვავებული. მან მხოლოდ მესამე ჩვენებაში აღნიშნა, რომ როგორც ქეთი ყიფიანისგან შეიტყო ყავარჯენი, მას ალხაზიშვილმა ჩაარტყა. მესამე ჩვენებაში კიტოვანმა ალხაზიშვილთან ჩხუბის შედეგად მიღებულ მძიმე დაზიანებებზეც ისაუბრა, რაც წინა ჩვენებებში არ აღუნიშნია. მისი თქმით, დარტყმის შემდეგ სამი დღე იწვა, 10 დღე კი ყავარჯნის დახმარებით გადაადგილდებოდა. ამ ჩვენებით ალხაზიშვილის ბრალი დაუმძიმდა. კიტოვანის ამ ჩვენების საწინააღმდეგოს ამტკიცებს რუსთავიორის მიერ 9 ივნის გადაღებული ვიდეო მასალა, სადაც კარგად ჩანს, რომ კიტოვანი ყავარჯნის გარეშე თავისუფლად გადაადგილდება. ამის შემდეგ გამოძიებამ დამატებითი მოწმეები მოიძია. ალბათ გახსოვთ, რომ ლევან გოგიჩაიშვილის ეპიზოდში ლეჟავების ჩვენებები გამოძიებამ სამი მოწმით გაამყარა, რომლებიც იმ ღამით კოჯრიდან თბილისში ავტომანქანით მოდიოდნენ. იმ სამი მოწმიდან მხოლოდ ერთი, თეა წერეთელი, ამბობდა, რომ დაჭრის ფაქტი დაინახა. გამოძიებამ ალხაზიშვილის ეპიზოდში მანქანის საჭესთან მჯდომი იოსებ ქასრაშვილის ჩვენება გამოიყენა. საოცრებას ყვებოდა ეს ადამიანი, რომ ფაქტიდან თვენახევრის შემდეგ მიცემული ჩვენების მიხედვით ქასრაშვილმა რამდენიმე წამიანი თვალისშევლების შეკრებილების რაოდენობა და ასაკიც განსაზღვრა და იმ ახალგაზრდის დამახსოვრება შეძლო, რომელმაც ჯოხი მოიქნია. გამოძიებას ჯოხის დამტყმელი აღუწერა კიდეც, საშუალო სიმაღლის, მრგვალი პირის სახის, მოკლედ შეკრეჭილი მუქი თმებით.
თუმცა ამოცნობის ოქმის მიხედვით იოსებ კასრაშვილმა გლდანის მერვე საპატიმროში თავგადაპარსული გიორგი ალხაზიშვილი ამოიცნო. ამოცნობასთან დაკავშირებით ალხაზიშვილმა პროცესზე განაცხადა, თავგადაპასულს მამაჩემი ვერ ცნობდა და ამან როგორ გაამომიცნო. თუნდაც ის გარემოება, რაც იოსებ კასრაშვილმა პროცესზე განაცხადა, რომ იგი დეზერტირობისთვის ნასამართლებია და იმ დროს, როდესაც ჩვენებებს აძლევდა გამოძიებას და შემდეგ თუნდაც სასამართლოში დაიკითხა, იგი იყო პირობითი მსჯავრის ქვეშ, უკვე სერიოზული ზეწოლის ბერკეტია და აქედან გამომდინარე ცხადია, იოსებ კასრაშვილიც წინასწარ განპირობებულ ჩვენებას აძლევდა. მოსამართლემ საბოლოოდ ამ მოწმეების ჩვენებები გაიზიარა. განაჩენის მიხედვით მოძრავ ავტომანქანაში მჯდომი სამი ადამიანიდან ერთმა ლეჟავას დამჭრელი დაინახა, მეორემ კიტოვანისთვის ჯოხის ჩამთხმელი. კასრაშვილი საქმეში მითითებულ მისამართზე აღარ ცხოვრობს. ჩვენ ავტომანქანაში მჯდომ მესამე პიროვნებას, მამუკა აბრამიძეს შევხვდით. პირად საუბარში ამბობს, რომ მას არც დაჭრა დაუნახავს და არც ჯოხის ჩარტხმა. მისი თქმით, ამის შესახებ მხოლოდ თანამგზავრების გადმოცემით იცის. აბრამიძე ამბობს, რომ პოლიცია მასზე ზეწოლას ახდენდა და ეუბნებოდნენ ან დაჭრის შესახებ მიეცა ჩვენება, ან ჯოხის ჩარტხმის შესახებ, თუმცა ის ამას არ დათანხმდა. აღსანიშნავია ერთი გარემოებაც. სასამართლოს ხდომაზე კონფლიქტში მონაწილე ვაჟა კორკოტაშვილმა განაცხადა, რომ ჩხუბის დროს იქ ავტომანქანას არ ჩაუვლია. კორკოტაშვილის თქმით, ავტომანქანას რომ გამოევლო, ის აუცილებლად შეამჩნევდა. ანალოგიური ჩვენება კიდევ რამდენიმე ახალგაზრდა მისცა, თუმცა სასამართლო მათი მონათხრობის ეს ნაწილი არ გაიზიარა. ადვოკატს მიაჩნია, რომ ალხაზიშვილი უსამართლოდ დასაჯეს. ხელს მიაყოლეს, როგორც აქტიური ბავშვი, ეხა უკან ხო აღარ დაიხებდნენ არა. ეს იყო განეიტრალება, ერთადერთი განეიტრალება ალხაზიშვილისა თავისი აქტიურობიდან გამომდინარე, სხვა არაფერი არ იყო ეს. მოწყვეთა ჩვენებებით არსად არ დასტურდება ხულიგნობის ფაქტი. თავად გიორგი ალხაზიშვილმა ბრალდება არ აღიარა და სასამართლოს განუცხადა, რომ უდანაშაულო იყო. მოსამართლე ჯუღელმა მას ლევან კიტოვანის სხეულის დაზიანებისთვის 4 წელი და 2500 ლარიანი ჯარიმა შეუფარდა. გოგიჩაიშვილი და ალხაზიშვილი უკვე თითქმის 2 წელია პატიმრობაში არიან. მათი საქმე ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლოშია გასაჩივრებული. ისინი უკვე ევროპული სასამართლოს სამართლიანობის იმედად ღარიან.